ბრუნდებით ეთერში და როგორც ამის დასაწყისში ვთქვით, 9 ოქტომბერი გაყლავთ მსოფლიო ფოსტის დღე. როგორ აღნიშნავს საქართველოს ფოსტა თავის პროფესიულ დღეს, ამის შესახებ მოგვიყვება მაგდა სანიკიძე, რომელიც გვიერთდება ეთერში. ის გახლავთ საქართველოს ფოსტის მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, მობრძანდით. გილოცავთ, გილოცავთ. პროფესიული დღეა. დიდი მადლობა. პროფესიული დღე გქონიათ. კი ბატონო, როგორ უნდა აღნიშნოთ, გითხარით რა სიახლეები გაქვთ, რით გაგვახარებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიესალმები ჩვენს მაყურებელს და უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობ თქვენს ეთერს იმედის დღეს და მოხარული ვარ როგორც ყოველთვის. ვასკო, როგორც კი აღნიშნეთ, დღეს არის სოფლიო ფოსტის დღეს. ეს არის ისტორია საფოსტო მტრედებიდან და ურმებიდან ელექტრონულ გზავნილებამდე, ხო? 9 ოქტომბერი მსოფლიო ფოსტის დღე, ეს იმას ნიშნავს, რომ საფოსტო სივრცეში დასაქმებული მილიონობით ადამიანი მსოფლიო მასშტაბით აღნიშნავს პროფესიულ დღეს. ზოგადად თანამედროვე ტექნოლოგიების პროგრესის კვალდაკვალ, რა თქმა უნდა, სხვადასხვა სივრცეებში, ესე იგი სფეროები შეიცვალა საფოსტო მიმართულებით სხვადასხვა მოთხოვნები და რა თქმა უნდა მაღალგანვითარებული, მაღალტექნოლოგიური საფოსტო მომსახურება სულ უფრო მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ძალიან მნიშვნელოვანია საფოსტო საქმიანობის როლი ყოველდღიურ ცხოვრებაში, როგორც ჩვენი ქვეყნის საზოგადოების საქმიანობაში და ცხოვრებაში, ასევე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ქვეყნის ეკონომიკურ და სოციალურ მართულებით განვითარებაში. რა თქმა უნდა, თუ აუცილებლად აღვნიშნავ, რომ მსოფლიო საფოსტო კავშირი დაარსდა 1874 წელს. ეს ნიშნავს იმას, რომ დღესდღეობით აღნიშნული ორგანიზაცია ითვლის 150 წელს და თავისთავად ეს ნიშნავს იმას, რომ 150 წელი ეს არის ძალიან დიდი ისტორია. ტრედებიდან მოведით თანამედროვე დროს. კი ბატონო, და ზუსტადაც ჩვენთან ერთად იმუშავა Storyline სტუდიომ და ძალიან საინტერესო ისტორიული გზავნილი შეგვიკრა ჩვენი მაყურებელი. და შეგვიძლია ვიდეო ნახოთ? და მაგარი ძალიან მაინტერესებს სიამოვნებით ნახავ. აბა გაუშვათ. 1805 წელი, თბილისი. ორი საუკუნის წინ საქართველოში პირველი საფოსტო დაწესებულება გაიხსნა. მაშინ ალბათ ვერც წარმოიდგენდნენ, რომ მოვიდოდა დრო, როდესაც ურემში შებმულა მცხენებს თვითმფრინავები, მანქანები და მოპედები ჩაანაცვლებდნენ. თუმცა აქამდე იყო განვითარების არაერთი ეტაპი და საწყისი 1805 წელი. სწორედ აქედან იწყება საქართველოში საფოსტო მომსახურების ისტორია. მაშინ წერილები მოსაკითხად იგზავნებოდა. ტრაგიკულ ამბებს კი დეპეშით ატყობინებდნენ. მე-19 საუკუნის პირველ წლებში ქაღალდზე დაწერილი სიტყვები ურმებით გადაჰქონდათ. ამისთვის კი 120 ცხენი მუდამ ზატყოფნაში იყო. წლებთან ერთად დაფარვის არეალი გაიზარდა. საფოსტო სადგურებში ცხენების რაოდენობამ 652-ს მიაღწია. გზავნილებს უკვე სოფლებშიც იღებდნენ. საქართველოში ფოსტის წარმატებული საქმიანობის შესახებ გამუდმებით იბეჭდებოდა სხვადასხვა გაზეთში. ყველაზე დიდი რეზონანსი კი ფოსტით ფულის გაგზავნის შესაძლებლობამ გამოიწვია. 1894 წელს უკვე ყველა შეეძლო ახლობლისთვის არაუმეტეს 1000 მანეთის გაგზავნა. საქართველოში ფოსტა წლიდან წლამდე ვითარდებოდა. 1913 წლისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით 108 საფოსტო განყოფილება ფუნქციონირებდა და თითოეული გზავნილი ადრესატამდე უნებლად და დროულად მიდიოდა. ფოსტის ახლადაგებულმა შენობამ კიდევ უფრო დაამშვენა რუსთავის არქიტექტურული ანსამბლი. ფოსტაში დადგმულია საუკეთესო სატელეფონო და სატელეგრაფო აპარატურა. 1993 წელს დამოუკიდებელი საქართველოს მსოფლიო საფოსტო კავშირის წევრი ოფიციალურად გახდა. ორ წელიწადში კი დაფუძნდა საქართველოს ფოსტა. საქართველოს ფოსტა ჩვენი ქვეყნის უმსხვილესი საფოსტო ორგანიზაცია, რომელსაც სერვისების ყველაზე დიდ არჩევანთან ერთად სერვის ცენტრების ყველაზე ფართო ქსელიც აქვს. დღეს საქართველოს მასშტაბით საქართველოს ფოსტის 80 სერვის ცენტრი ფუნქციონირებს. ტექნოლოგიური პროგრესის პარალელურად ორსაუკუნოვანი ისტორია გრძელდება. საქართველოს ფოსტა ისევე მსახურება თავის პირვანდელ დანიშნულებას, დაუკავშიროს ადამიანები ერთმანეთს და შეინარჩუნოს კავშირი წარსულსა და მომავალს შორის.
Postat ძალიან მაგარი რამ არის, მე რომ ვიყავი პატარა ხოთაშორის, მე და ჩემი მეგობრები, აი დაწყებითი კლასის მოსწავლეები, სადღაც მე-4, მე-5 კლასში, ერთმანეთს უგზავნიდით ყოველ კვირას წერილებს პოსტით, აი ეს ბავშვები და ნუ რა თქმა უნდა, ამით ხვალისობდით და დღემდე შენახული მაქვს ეს წერილები, აი წერილებს ყოველთვის განსაკუთრებული დატვირთვა. კი, თავისთავად და სულ მიფიქრია, რომ რა მოხდება, რომ ეხლანდელმა ბავშვებმაც აი რაღაცნაირად ესეთი კომუნიკაციით, თქო, შეიძლება აი ხუმრობა იყოს, უბრალოდ რაღაც მეგობრობის გამოხატვის სხვადასხვა ფორმა. ეხლა ყველაფერი ჩაანაცვლა ციფრულმა კომუნიკაციებმა, ვინღარ აგზავნის წერილს, წერთ ერთმანეთს SMS-ებს, SMS-ებს და ასე შემდეგ. თუმცა ზოგადად ეს ციფრული კომუნიკაციები ამარტივებს სხვადასხვა კომპანიის, თქვათ, იქ მუშაობას, ჩვენს გვიმარტივდება. აი პოსტის შემთხვევაში რა მოხდა? როგორ შეიცვალა კომუნიკაციები ციფრული ტექნოლოგიის განვითარების დროს? ციფრული ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად, რა თქმა უნდა, უფრო ხელმისაწვდომი გახდა მსოფლიო მასშტაბით, ესე იგი ჩვენ მომსახურება, ზოგადად უფრო სწორად ვიტყვი, უფრო სწრაფი გახდა კომუნიკაცია, გახდა ძალიან სწრაფი. მაგრამ ციფრულ ტექნოლოგიასთან ერთად აუცილებლად მე ზუსტად თქვენი ეთერის საშუალებით დავაანონსებ თანამედროვე ტექნოლოგიებთან ერთად ხელოვნური ინტელექტს ჩავრთავ და ვიტყვი, რომ ჩვენ შეგვქენით ხელოვნური ინტელექტის საშუალებით დავაგენერირეთ მარკა. საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელმაც შექმნა ხელოვნური ინტელექტისგან მარკა და ასევე არის პირველი საფოსტო ოპერატორი და აღნიშნული მარკით, ანუ ჩვენი ინოვაციით მომავალ კვირაში მიემგზავრებით პოსტ ევროპა. ეს არის ევროპის საფოსტო წევრების კავშირი, 54 ევროპული ქვეყანა და მიემგზავრებით კონკურსზე, რომ მივიღოთ ამ ჩვენი განსაკუთრებული თანამედროვე ტექნოლოგიური გზავნილით, ნუ პოსტის წყალზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მარკა არის. აი ამასთან დაკავშირებით ზუსტად შეკითხვა მქონდა და დამასარით და მივიღოთ ჯილდო, თუ რას ვიღებთ? აღიარება, რომ ჩვენ ნამდვილად პირველები ვიყავით. ეს კარგია და მაგრამ რაც არ უნდა განვითარდეს ციფრული ტექნოლოგია, დამერწმუნებით, რომ აი ეს გზავნილი, რომელსაც აგზავნის შენი ხელით, როდესაც წერ, როდესაც იმ მარკას საფოსტოს, რომელსაც დააწებე ფიქ, როდესაც ჩააგდებ საფოსტო ყუთში, რაღაცნაირი სხვანაირი სუნი, სხვანაირი გემო, სხვანაირი ემოცია. კონვერტები რო არჩევდი, კონვერტს რო მოარჩევ და საერთოდ სხვა ემოციას იწვევს და მე როგორც ვიცი, არ ვიცი მართალი ვარ თუ არა, ამ ბოლო დროს ესეთი ტენდენცია გაჩნდა, რომ დაიწყეს გაგზავნა საფოსტო გზავნილები სპეციალურად, ანუ პოსტკარდები, რომელიც არის მაგალითად ბარსელონაში ჩაჩასული ადამიანი, ბარსელონის ხედთან, საგრადა ფამილიიდან რაღაცით აგზავნის იქიდან და ეს რაღაცნაირად ძალიან პოპულარული, კი, იაბარათები ძალიან პოპულარული გახდა. ეს იაბარათები ადრეც იყო არა პოპულარული. არა, არსებობდა, მაგრამ ახლა აი ესეთი ამბავი დაბრუნდა და ძალიან თუ არის ამ მიმართულებით ხარ მიგიდევნებია თვალყური ამისთვის. მიგიდევნებია კიდევაც და მაქსიმალურად ზუსტად ციფრული ტექნოლოგიების ეპოქაში ჩვენ მეცადეთ, რომ მაქსიმალურად პოპულარიზაცია გაუკეთოთ საფოსტო ბარათებს, რომ ეს კულტურა დარჩეს და კიდევ უფრო აქტუალური გახდეს. წინა წელს ჩვენ გქონდა ესეთი კამპანია შექმენი შენი საავტორო საფოსტო ბარათი, ნებისმიერ მსურველს, ილუსტრატორი, მხატვარი არ აქვს მნიშვნელო მოყვარული თუ პროფესიონალი, იღებდა მონაწილეობას, ჩვენ ბეჭდავდით მათ საფოსტო ბარათებს და ამ საფოსტო ბარათების საშუალებით შეიძლებოდა რომ ეს ემოციები გაგვეცვალა, ესე იგი პოსტისგან ესე თქვა საჩუქრად ყოველგვარი რაღაცა საფასურის გარეშე და ამას ეს აქტივობა ჩვენ მუდმივად გვაქვს ხოლმე. ცოტა დრო დამრჩა, მგონი და აუცილებლად ვიტყვით, როგორ აღნიშნავთ დღევანდელ დღეს, დღევანდელ დღეს ჩვენი კორპორაციული სოციალური პასუხისგებლობის ფარგლებს ჩვენ არაერთი პროექტები გვაქვს. ჩვენი ძირითადი მიმართულება არის განათლება. ჩვენ გქონდა ბიბლიოთეკები მოვაწყოთ როგორც საოკუპაციო ხაზთან არსებულ სკოლებში, ასევე მაღალმთიან რეგიონებში არსებულ ბაგაბაღებში და აი ამ ჯაჭვის გაგრძელებად გადაწყვეტეთ, რომ დღეს 9 ოქტომბერს მსოფლიო პოსტის დღეს ჩვენი მომხმარებელი გავანებებროთ სხვადასხვა სერვის ცენტრში საქართველოს მასშტაბით ქართული ლიტერატურით, ჩვენი საყვარელი მწერლებით. ვი, ანუ ეს ძალიან კარგი აქცია და ინიციატივა. საჩუქარი იქნება. კი და ერთი შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება, ძალიან მაინტერესებს, ყველაზე შორს სად გაგეგზავნიათ წერილი?
აი საქართველოს ფოსტას სადა და ყველაზე უჩვეულო გზავნილი რა გაუგზავნია საქართველოს ფოსტას? ყველაზე უჩვეულო. ხო, არა, უბრალოდ მაინტერესებს ძალიან. ყველაზე შორ საქართველოს ფოსტას გეტყვით, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს ფოსტა ეროვნული ოპერატორია, საქართველოს ფოსტას წვდომა აქვს აბსოლუტურად ყველა ქვეყნის ეროვნულ ოპერატორთან, 192 ქვეყანასთან. რაც შეეხება ყველაზე უჩვეულო გზავნილი, ჩემთვის, ჩემი ფოსტაში საქმიანობის პერიოდში ყველაზე საინტერესო გზავნილი, რისი საშუალებას ჩვენ მივეცით ჩვენს გულშემატკივრებს, არ ვიტყვი მომხმარებელს, ეს იყო ის, რომ 3 წლის წინ პანდემიის პერიოდში საქართველოს ეროვნულ არქივთან გავაფორმეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. მოზარდებმა დაწერეს წერილები, თუ როგორი იყო ეს გამოცდილება მათთვის პანდემია, შეიძლება არც ისე პოზიტიური, მაგრამ მართლაც ისეთი განსაკუთრებული გამოცდილებაა, ხო? და აღნიშნული წერილები 50 წლის შემდეგ შესაძლებელი იქნება რომ გავხსნათ და გავუზიაროთ მომავალ თაობებს. ძალიან საინტერესო. ამის შემდეგ დაბრუნდება ამბები პანდემიაში. 50 წლის შემდეგ ის მოზარდი, რომელიც პირობითაც უკვე იქნება ეს ხანდაზმული ადამიანი, იმედია იმასაც ის ისეთი დრო იქნება რომ აპონ პანდემია აღარ იქნება. ძალიან მადლობა მაგ და წარმატებებს გისურვებთ, ყოველთვის გვიხარია თქვენი სტუმრობა. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ჩვენ ვაგრძელებთ